Mi repeticiosa. Ara te dijeras. Ajut me Marina Khachaturova. Arsat Arsalo Parsadarmush. Გამარჯობა, მე ვარინა ხეჩატუროვა, 19 წლის. არსად არ სწავლობ, ჯერჯერობით არ მუშაობ. ჩემი ჰობია ცურვა, ეხა ვისწავლე, მეტყობა კიდაზე მეგარი ზღვაზე ვიყავი. და ნუ რა თქმა უნდა, სამოდელო სფერო ჩემი ჰობია. კონკურსში პირველად არ ვიღებ მონაწილეობას, მაგრამ ძალიან მაინტერესებს მის ვარსკვლავში რამ ნომინაციას მომანიჭებს ჟიური. Справедливо, როგორ არის? Справедливо, როგორ? ეხა справедливоს ვარ მეტყვი. А, იმედია. А, მართლა справедливо, როგორ არის შემაზანე? როგორ ვიძახტი? იმედია ღირსეულად შემაფასებენ და ღირსეულ ნომინაციას მომცემენ.